ამ ნაკრებს ეს ნაკრები განსაკუთრებით გამოირჩეოდა იმით, რომ იყო მოთამაშეები ბევრი კლუბიდან, ასე თქვა, რაღაც 2-1, 3 კაცი. ხო, აი კეთო. აუ, როგორ მინდა მაგ საკითხს შევეხო. ხო, ან და ან ბოლო წლებში ხა მაინც გადავხედოთ ხა რა, აი მას შემდეგ განსაკუთრებით ხა რაც ზოგადად უკვე სისტემიზებული ახალგაზრდა ნაკრებები და ბოლო 10 წელი ავიღოთ პირობიტად, ხო? მაინც იყო რომ ლეო აია ეს ორიგინალი იყო დომინანტი. აი რაჯობია. და გასაგები იყო რატომ? არა, მაგას არა, მაგას არა, მაგას ეგ კიდე უნდა ვთქვა რატომ. ხო, ხო და აი მე აი ისე შენ დაკვირვით, აი ზოგადად აი რაჯობია. როცა სიტყვა პირობიტად მომ აი რაღაც დომინირებს თქვა 3 გუნდი და არა. თუ აი სხვა სხვა ბირო არის. არა. პირდაპირ მეუბნებით, ჯერ პირველ რიგში რა უნდა ვთქვა რა. მიუხედავად იმისა, ჩემი მეგობრები არიან ლელოს მწვრთნელები და ერთად ვმუშაობთ. არასოდეს მე ლელოს გულშემატკივარი არ ყოფილვარ. დღესვე აკადემია ლელომ რო ითამაშოს, უგულშემატკივრებ აკადემიას. და გულწრფელი ვარ მაგაში და იციან. აა, მაგრამ რა ხდება ეხა? თავარი პრობლემა რა არის? ჩვენ გვეშლება რა არის თავარი პრობლემა და რა არის ლელოს უპირატესობა? და საიდან მოდის ეს უპირატესობა და ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცა მაგის საშუალება რომ ეხა თქვა მე როგორ ფიქრობ და მე როგორ ხედავ ამას. ლელო სტრუქტურიზებული კლუბია, კარგად მუშაობენ, ვერტიკალზე ძალიან კარგი მწვრთნელი ყავთ, უკვე სხვა კლუბებმაც დაიწყეს, მაგრამ ადრე იყო ესეთი რამე რომ აი ლელოს პირობები აქვს, ლელოს ის აქვს. დღესდღეობით უკვე ინფრასტრუქტურა ძალიან ბევრ კლუბს აქვს დედაქალაქში, კი, რეგიონებშიც. კი, კი, კი. ქუთაისშიც, მაგრამ განსხვავებას რაში ვხედავ მე, რა ნახეთ? პირველი ერთი რომ როგორც ვე მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და როგორც ვე თქვა რა გარკვეული კლუბი თავარ ფოკუსირებას აკეთებს ხოლოდ დიდი 10-ის გუნდზე, მაგ შემთხვევაში და ის კარგი მწვრთნელები, ვინც კარგად მუშაობენ ვერტიკალზე აყავს ზემოთ, რა თქმა უნდა, იქ უნდა ჩანაცვლება მოხდეს და რაღაცა საჭირო არის იქ, რომ იქ ხარისხი არ დაეკარგოს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ სასურველობა მომეცემა მე ლეგიონერებსაც ვიტყვი, მე ჩემს, იმიტომ რომ ჩემი მოსაზრებებს მაგასთან დაკავშირებით, ეხლა ლელოს დაუბრუნდეთ ისე. ლელოელები იყვნენ და მე ვიღებდი, სადაც ლელოს მოთამაშეები ჭარბობდნენ, მე ყველა სელექციაში ჩართული ვიყავი, როდესაც მე ვიყავი ნაკრებში და არასოდეს არ ყოფილა ისე, რომ ჩემი აზრი გათვალისწინებული არ ყოფილიყოს რა. რა თქმა უნდა, არის მსჯელობები, შეიძლება ჩემი და მთავარი მწვრთნელის აზრი ვთქვათ არ იყოს, არ დაემთხოს, მაგრამ პრიორიტეტია უნდა გადაწყვიტოს მთავარმა მწვრთნელმა, ისე როგორც ახლა მე უნდა გადავწყვიტო, ხო 18 წლამდე ეს სრულიად ნორმალური ჯანსაღი პროცესია. ლელოში რა ხდება ეხა რა? ეხა რო ჩვენ კიდე რა იყო პრობლემა? ალი ეხა 18 წლამდეში 18 წლამდე არის დაკომპლექტებული ალიგის ქვედა ასაკით და ბელიგის ზედა ასაკით. ქვედა ასაკი ხშირ შემთხვევაში ლელოში რახან ბევრი მოთამაშია და ხარისხი არის, ალიგის ზედა ასაკში იყვნენ ის მოთამაშები, ვინც წინა წელს ითამაშეს 18 წლამდე, ეხა 20 წლამდე შეარი, მაგალითად ხაინდრავა ბიჭები, მოკლედ ორნომერზე მოკლედ და აი არჩვაძე, რომელიც ამდენილელო გაიტანა, თამაშის პრაქტიკა არ ქონდა ძალიან დიდი. მაგრამ რა ხდება? ხარისხიანი ვარჯიშებიდან გამომდინარე, ისინი ერთმანეთში ისე იწურთობიან, რომ მოდის კონკურენციაში. არ ვიცი რატომ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი გაზრით ჯობნის. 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 და ეხლა მე რა ვქნა, რომ რახან ლელოელია, მოდი ეხლა ზურა ამონაშვილზე რო არა თქვა არაფერი, რომ ლელოელია, ლელოელი დავტოვო და წავიყვანო, მე სულ არ მაინტერესებს მისაიდან არის. მაგრამ თავარი რამე არის გასაკეთებელი. გადახედეთ სტატისტიკას, ის ლელოში ვინც თამაშობს, რა თქმა უნდა, ლელოს ძალიან დიდი წვლილი, მაგრამ ყოველას არა აქვს ლელოში დაწყებული რაგბი. ხო, სხვა გუნდები. თავარი კითხვა, რატომ მიდიან ლელოში? და რატომ არ მიდიან სხვა კლუბი? მათ შორის დედაქალაქის კლუბიდან, რომლებსაც აქვთ კარგი ინფრასტრუქტურა, რატომ მიდიან იმ კლუბიდან ლელოში? თავარი კითხვა არის ესე, რატომ ვერ უზრუნველყოფენ ისეთი ხარისხის ვარჯიშებს? და მე დარწმუნებული ვარ, რაღაც მაგაზე იფიქრებენ და ეს კიდე უკეთესი გახდება, თორე ჩემი როგორც წვრთნელის ნაკრებისტული, ჩემი რა თქმა უნდა მიზანი არის, მიზანი როგორ ხა მე ვერ ვცვლი უბრალოდ, მაგრამ ჩემი სურვილი არის, რომ რა შეიძლება მეტი მოთამაშე იყოს სათამაშო პრაქტიკით. და ეს მოთამაშეები რო სხვადასხვა კლუბებში გადანაწილებულები იყვნენ, ჩემპიონატში შეიძლება უკეთესი მაჩვენებლები ჰქონდეს, მაგრამ ეს მოთამაშის გადაწყვეტილება მე პატივს წე მით გადაწყვეტლებას და გარკვეულწილად მესმის კიდევაც ალბათ სადაც ხედავენ უკეთეს ხარისხს მიდიან იქ. ამიტომ უნდა შეიქმნას კონკურენცია და ეს შეჯიბრი და კონკურენცია საერთოდ არ არის ცუდი. თუ ვიღაცა ახლა მე მაგალითად დედაქალაქში რომ მქონდეს ინფრასტრუქტურა და ჩვენ ახლა რეგიონში არ გვეღირსა ჩვენ საგარეჯოში ინფრასტრუქტურა და ვისარგებლებ შემთხვევით და იცით ახლა რაგბის კლუბი ვებ ხოლმე იქით იმას მე მაგალითად ჩემ რეგიონში რა მე რომ ინფრასტრუქტურა მქონდეს
მე ყველანაირად ვეცდები რომ საუკეთესო ბავშვები მოვიდნენ ჩემთან. ანუ ისეთი ხარისხი, რა თქმა უნდა, ისეთი ხარისხი დავდო მე ვარჯიშებს, რომ ჩემგან წასვლა არ უნდოდეს. ამიტომ მე მგონი პრობლემები უფრო სხვა რამეშია, რომ ყველამ უნდა გააკეთოს და ისეთი ხარისხიანი ვარჯიში უნდა ჩაატაროს და ისეთი გარემო უნდა იყოს არა მარტო მოედანზე, მოედნის გარეთაც, რომ სხვა კლუბში გადასვლა არ მოუნდეს და მარტივად დარეგულირდება ეს უკვე თან თითქმის თანაბარი პირობებია რა. კი, რა თქმა უნდა, მე არა ყველაზე დიდი გუნდი, არანაირად. კი, აი ნახეთ, მე რომ მქონდეს ინფრასტრუქტურა, ხო და ვარჯიშის ხარის ხო ჩემზეა დამოკიდებული მწვრთნელზე, როგორი ხარისხის ვარჯიშს ჩავატარებ და ჩემგან რო ვინმე წავიდეს, პირველ რიგში იმას კი არ დაუჭი, ბრატო წავიდე. ჩემ თავს დაუსვავ კითხვას, რომ რა ვერ გავაკეთე, რატომ მოუნდა იმ ბავშვს დასვლა? თუ ერთი და ორი წავიდა, ესე იგი რაღაც ხო, ნუ იმ ბავშვს მოუნდა ვიღაცამ რაღაც, მაგრამ როდესაც უკვე კლუბს რო იცვლის მოთამაშე და შეცვლილი კლუბიდან 10-დან 9-ის ლელოში და როდესაც იგივე პირობები შეუძლია ინფრასტრუქტურულად სხვა კლუბებში ნახოს და ის ირჩევს იმას, რომ მიიცის, რომ იქ დიდი კონკურენცია და შეიძლება ვერ მოხდეს და მიდის ლელოში მაინც, ეს უკვე მე მგონი სხვა კლუბების პრობლემა უფრო არის ვიდრე ლელოსი. მე ყოველ შემთხვევაში ჩემი გადასახედიდან ეს არის, როგორც ახლა ავიღო დიდი 10-ის თამაშები. ჩემი სუბიექტური აზრია, რა თქმა უნდა, მე ამ შემთხვევაში არ ვლაპარაკობ არც როგორც თავი, მე ვლაპარაკობ როგორც პირო ზურაბ ამონაშვილი და არა როგორც ნაკრების მწვრთელი. როდესაც თუ ითამაშებს სიტყვაზე ისეთი კლუბი, სადაც სულ ქართველები არიან, მე არც რასიზმის, სადაც სულ ქართველები არიან და სადაც ბევრი ლეგიონერებს, ობიექტური მაყურებელი ვიქნები ყოველთვის იმ კლუბისკენ, სადაც იქნება უფრო მეტი ქართველი და სადაც ეყოლება უფრო მეტი აღზრდილი თავისი კლუბიდან. ამიტომ რა არის ჩვენთვის გამარჯობა, რა არის ჩვენთვის შედეგი, მაგაზე უნდა დავფიქრდეთ. როგორ შეიძლება ხა რეგიონში მაგალითად მქონდეს იყოს ინფრასტრუქტურა, თქვათ საგარეჯოში და ამ დროს ჩამოვიყვანო მე უცხოელები და ადგილობრივ რესურსზე არ გავაკეთო აქცენტი და რა, მოვიგე პირველი ლიგა და ავედი უმაღლეს ლიგაში და რითი? ის კი არა რომ ზურა არის მაგარი მწვრთნელი, ის რომ უბრალოდ ფული მქონდა და ჩამოვიყვან. მე ესე უყურებ, რომ მე სხვანაირი მუშაობა მაინტერესებს, მე სხვა პროცესი მაინტერესებს, რომ ჩემი აღზრდილები დავაბალანსო და მაგაში მე მგონი ერთ-ერთი მოწინავე კლუბი არის ლელო.